ალბათ გაინტერესებთ ასე ბინძური ზედა რატომაცვია. ეს უნდა მეცვას, იმიტომ რომ სახლში ყველაფერი დამტვერილი და თაშნელი ბინძურია. იმიტომ რომ დავიწყეთ რემონტი, ქვედა სართულის რემონტი, ანუ სამზარეულო და მისაღები ოთახი როა ის, გაჩვენებთ ყველაფერს, ვიღებთ ან მაგისთვის ვლოგს და მოკლედ ეს ვლოგიც მაგაზე იქნება. ხო და ამიტომ შპალერი ჩამოვხიეთ გუშინ, გურიკა იყო აქ, გურიკა წავიდა დღეს. ცოტა ხნის წინ მოკლედ რაღაცები გავაკეთეთ და აი უბრალოდ ყველაფერი არის ძალიან ჭუჭყიანი და ჩვენც ვართ ყველანი ჭუჭყიანები. ხო და სიმართლე გითხრათ და არ მინდოდა რემონტის დაწყება. მე პირადად, იმიტომ რომ წინა საახალწლო და თან სარეულობა, მაგრამ ნუ რადგან დაიწყეს, ბებია ჩემმა დაიწყო. ბებია ჩემს უყვარს ძალიან რემონტები და ეგეთი ამბები. მეთქი კონტენტი გადასაღები მაინც მექნება ჯანდაბას თქო და აი ამ კუთხით მაინც რაღაცნაირად მომეშვა. ხო და თან ახლა გვინდოდა მე და გურიკას თბილისში წასვლა, იქაც ხო ბინა გვაქვს და იმ ბინაში უკვე თებერვლიდან შეგვეძლება რემონტის დაწყება, ჯერ არ შეგვიძლია რემონტის დაწყება და რა ვიცი, ახლა წავიდეთ თუ ახალი წლის მერე, მე მგონი უფრო ახალი წლის მერე წავალთ. იმიტომ რომ ვეღაც და ფინანსებშიც მიჭირს და ახალი წლის მერე ვფიქრობ რომ წავალ და ისიც ძალიან საინტერესო იქნება, ასე რომ გამიწერეთ არხი. აუცილებლად. აი ეს მოულოდნელად რამდენი რამე მოხდა უკვე და კიდევ მოხდება. დაიწყო ბებია. წავიდა, ვიწყებთ ამ ოთახის იათ რემონტს და დაიმახსოვრეთ ეს ოთახი ესეთი როგორიც არის და იქით სამზარეულოს ოთახსაც. მაგრამ ჯერ ეს დაიმახსოვრეთ აქაურობა. ესეთი. ნახეთ ძალიან ცუდ დღეშია ეს შპალერი და ახლა წომდე უნდა გამოიცვალოს. აი აქ. გურიკაც. ძალიან მიყვარს ამის გაკეთება მეც, მაგრამ ჩვენ. ნახეთ. მე გაჩვენებ შპალერებს, რომლებიც ვიყიდეთ. გურიკა. თვალზე დამახი და ყველაფერი. დამიტოვე კაი ადგილი. სარი? აჰა. მაგარი გნობა, ხო? აქ არის ნაწილი, მაგრამ აქ არის სამზარეულო შპალერი. აქ ძალიან მაგარს ვაკრავთ, გაჩვენებთ. დიშენი. არ გიღებ გურიკა შენ? ბებიას უღებ უფრო მეტად. ეს დიშენი. აი ნახეთ უკვე. გაცეთრდა. ნახეთ აქ პროსტა რა ამბავია. ყველგან. შეხედეთ. აიმე. გაიწეგო. ამაში დავიმარხეთ. აიმე რა ამბავია. სა რემონტი. იმსაც მოიგონა. სა. ღამეს რა გაიტანს ა ნახე. მსგავს აქაობა. აქ გადის ინტერნეტის კაბელი, ნახავდით კიდეც და გაფრთხილებული მყავს ყველა. რომ დაემართოს დავიღუპეთ მე რა გვიქა. ამ შემშრომელი ხალხი. მეც ვაკეთებდი ხა ვიცონებ თორემ. მოიცა, მე გამოვიდა. აი გას ხა ისკენ გავიტანეთ და წვით მოიცა. ამ ტოტოსებმა. შენ მოდიხარ და მე მოდივარ და გზაზე ვყრი. მოვდივარ და მომაქ. შიმჩინე. და გავაკეთო. უნდა დავწვათ ახლა ეს. დავყარ. ვაიმე რა კვამლია. ჯერ არ დაგვიწყე დაწვა, მაგრამ გამოიტანე კიდევ. აი ნახე რა ამბავია პროსტა. გაღეთ ახლა ეგენი ორი გაჩერდი რა. ჩვენ გვაჩადე. სიგიჟე. ანუ იმას რა უნდა დააცვალო? მეტი ახლა შიო, ამ შე რა ქნადე მთვერი. ეს ტრიაბგას ხო დაასწოლე თურმე. ამას ენგეს დატვირებულიებს ასე რომ გაწმინდა სწორივითო ჩამეიყრება. ამას წყალს რო დაამღირებს. უფრო მეტად არ დატკებნი და არ მიაწევენ. რა ვიცი ეს. მე თორე გავიგე. როგორ მუშაობს ეს ტექნიკები? ეგ წავთ. აი საღამოა ეხა უკვე და. მოდი დაყრას გადავიღებ, კაი? დაყრას გადავიღებ. შენ არ გიღებ. აი ეს წავიდით ახლა კიდე მოვიტანეთ. ერთად მოვუკიდოთ, მოიტანე. როგორია მინტი? საღამო იღებ დახტას. ეს კაი. გული გაარჩან. გვავიდახარა. აი რამ, შეხედეთ რამდენი დაყარა. ავიღოთ ახლა ისენი. ხედეთ პროსტა რამ ხლა გორაა და ხა გური გავიკიდებს. უკვე ამას კარგად წაეკიდება. წაიკიდა უკვე. წაიდა. იო. თუ წათ. ეხა დაცხება აქ. კეა. ნე კიდე ამოსატანი მე მგონი. ნახეთ. მე რო საერთოდ გამოვიყურები არ შემჩნიათ, იმიტომ რომ რა ვიცი. ჩემი ბრალი არ არის, უბრალოდ მუშაობდი. მეც ძალიან ბევრი გავაკეთე და გულიც ამიჩქარდა. ცხა ვერ წარმოგიდგენთ ხა აქ ვდგავარ და თბილა. ნახეთ, ამას მალე ეკიდება. ქარი არ არის და კარგი ამინდია ამის დასაწვავად. შპალერების. შენ წაკვირდები? შენ შეგეშინდა ცეცხლი მე დაინახა. ახლოს კი არ მიდის. ნახეთ. შეგეშინდა დედიჩი? სადაა ბობი? რიო? ჩაქრა თითქმის. კიდეა ეს ბევრია. ნახევარი დაიყარა ოღონდ ქვევით. ჩაქრა. ხო, აბა რა, ეს ქაღალდი უცებ იწვება. ესეც ჩვენი შპალერი დაიწყო. კაიო. ახალ წელს ახალ შპალერთან დავდგამ ნაძვის ხეს. შპალერი. აი ბოლომდე რომ დამთავრდეს, მე იქნება კაი ახავრობა. ო, აქ იქნება უფრო მეტი ის გამოსაწევი. რა ფეჩ ვინ ვერ არ ვიცი როგორ გამოწევ, მაგრამ ისინი ადვილი გამოსაწევია. You me feel life. კაი. ძალიან ლამაზი გამოდის. კაია. ლამაზია ხო, ლამაზია. ეს ნაწილი ლამაზია და აქეთ ჯერ არა. ეგ დროს კოლში. რო ხდება ხო გული? და ეს დივანი აქ რო იდგას ამასთან. აი აქ რო იდგას დივანი. და იქ სამ პირდაპირ უყურებდი. აქ ისა. და Look it up. ციტი ჩმები. ნადი. ჯანაზე სადმე ჩავთოთ არა. სად ჩავთოთ? ამოულობ. აუ, მე. ნუ პანიკობ, ნუ. არა, აი ძალიან ის არის თხელი კაბელი და პატარა იმაზეც კი იმაშვება. არ ვიცი. მე რა მუშაობს ამის მერე. მენი მაქვს. უყურეთ. დედაში ვინ არის დე? ნახეთ როგორც. ბაბუჭკა. ეს შენთვის დაგვიდგია აქ, ხო? კი, მეყვარ. და ესეც აქ მეორეზეც. დედაში. ნახეთ ამის ბეწვი როგორ გახიავდა უფრო. შავი ქონდა და ნახეთ როგორ გაწეთულა. ესე კეთებ. დედაში ვინ არის? ჩემი ხარ შენც, სიყვარულო. ჩემო მეორე სიყვარულო, დე. შენც კარგად კონტრასტი. აქეთ უკვე გაკეთებული მხარე. და აქეთ ჯერ არ გაკეთებული მხარე. და კარგად ჩანს განსხვავება. რომელი ჯობია ლუკა? ეს მხარე თუ ეს მხარე? ტყუიანი ხარ, ყველანაირი ჯობია. ლუკა. რომელი ჯობია? ეს მხარე თუ ეს მხარე? ავი. თვით განსხვავებას ვერ ხედავ, ხო? ეგეთ გამოედო და მთელი ინტერნეტი ქვევით წამოიღო. ესე იყო მოფლაშული ყველაფერი. თვალე კაია. მოდი ჩაიხედე. მოდი გეხვეწები რა. გეხტება ეგ სათვალე, მეორეც არის მან. ერთი ბაბუასია. მოდი და. აი მალე არ ვიზდებიან, მე არ უყვართ კამერები. დაზუნა. და მე ვნახოთ მუშაობს თუ არა საერთოდ ინტერნეტი. ეს ძალიან მომწონს. 20 აბა რა ქვია? აბა რატო დაგიძახი? თელი ხარ და რაც მე ინტერნეტზე ვინერვიულე კი მეყოფა. რა გადავრჩით. წავიდა. აუ ბებია, ეს შიქი რა თამაშობს? თაიმ სვარკუნს ყობალა. ყობა მუშაობს ხელში. სვარკვას წიე, შრო ყურება. ჩვენი ოთახი და შპალერი. აქ დავდგამ დღეს ალბათ ნაძვის ხეს და ეს შპალერი არის აი ესეთი. უფრო რა ვიცი რაღაცნაირფერია. ძალიან ლამაზია, უფრო მეტი იყო, მაგრამ რიო! ბობსიკა სად არის? აი ბაბუა როგორ ჭრის სეკატორით. ჩვენი ბაბუა. ეს არ ვარ გაქვთ რა გდია? როგორ არ ვარ გა? საუკეთესო. ნახე. რა ლამაზია ამის ხე. ლემონის ხე ყველაზე ლამაზია. რატო? ნეტამ ნოჭკირი ქივინა ყუნწნე უნდასო. აა, ყუნწი უნდა მიყვებოდეს? ნო, ვადაი. აა. ანუ ყუნწი თუ არ მიყვება, ეს კი მალე გაფიო. იმე რა სუნია აქ, როგორ მიყვარს. აი, იქ არის ჩვენი ფორთოხლები კი არა. ფორთოხლები მაქვს პრინციპში ლიმნები და ამ ყუთებში უნდა ჩალაგდეს. აქ უკვე სახალწლო ისინია, ეს ყველა ეს ყველა არის სახალწლო, აი ეს ყუთიც. მე დეკორაციები და ეს მალე დამჭირდება. აი ესე.